დანაოჭებულ თვალის ღარს ასველებს წმინდა ცრემლები, თურმე არვის არ დაინდობს სიცივე განახელები. მიწას დაჰყურებს ჩრდილივით გაწვდილი ხელი კანკალით, სულ გათოშილაბებია თავისი ცრემლის ამალით. მეორე ნაპირს დამჯდარა მოხუცი კაცი წვერებით, სახეზე ატყვია რაც კი მოსულიო ქვეყნის ფერებით. ხელს ვერ აჩერებს კანკალებს, მეორე ხელს ჯოხს დააყრდნობს, უნდა ხმამაღლა იყიროს აქ სიღატაკე ნავარდობს. კაცად მოექცა ცხოვრება, ახსოვთ სილაღე ყმაწვილთა, მოიგონებენ ტკივილით დროს ტყვავილებით დაწნილთა. გული დაუწყობს წყვლეტას და წამალიც არ იშოვება, მკვდარია გულით ბებია პაპაკი დროს ეთხოვება. ჩამოიარა ბიჭუნა, ზონში ნახვემა პატარამ, დაკოჟრილ ხელებს ემჩნია სოფელმა სად კი ატარა. როს დაინახა ბებია მიაპყრო თვალნის სევდითა, ხელს ჩაუყარა ხურდები ნაგროვი სისხლის დენითა. ამის შემყურეს მიხარის ღარიბს რომ შერჩა სიკეთე, გული ვიბრუნე ხალხისკენ და სული გამოვიკეთე. დავფიქრდი, ალბათ უფალმა მიტომ მიბოძა სიცოცხლე, ჩემს ხალხის გვერდით რომ ვიყო, მათ გასაჭირი ვიცოდე. მომინდა მეც შევიტანო წვლილი სხვა ხალხის ღიმილში, მოხუცი გავახალისო რომ აღარ იყოს ტკივილში. წავალ, მეც დავეხმარები ბებიას წამოდგომაში, ორივე ერთად განვაგრძობთ თამაშს ცხოვრების რბოლაში.